საქართველოს ყველაზე უხუცესი ქალბატონი იუბილარია, ანტისა ხვიჩავას დღეს 122 წელი შეუსრულდა. ხვიჩავა წალენჯიხის რაიონის სოფელ საჩინოში ცხოვრობს, უხუცეს ქალბატონს 10 შვილიშვილი და 25-ზე მეტი შვილთაშვილი ჰყავს. ხვიჩავას დამოუკიდებლად გადაადგილება ამჟამად არ შეუძლია. საქართველოს ყველაზე უხუცეს ქალბატონს დაბადების დღე ადგილობრივი თვითმმართველობის წევრებმა მიულოცეს. Çimtadayız da pensiyas, az oda çamayız, bir arafi arasamız. Az takmarı var, az sarafi. Ege çimi ravisi. Tavis sınavane bazı kargadar. Az oda çamayız, sarı da kazak dostu ravisi. Ne var az oda çamayız. Ben alan topu var az oda çamayız.